საქართველოში თურქეთის კულტურის დღეები გრძელდება კვირეულის ფარგლებში კონსერვატორიის დიდ დარბაზში კლასიკური მუსიკის საღამო გამართა გუშინ საღამოზე მსმენელის წინაშე თურქი მუსიკოსები ჯიჰად აშკინი და ჯან ოკანი წარსდგნენ ორმოქმედებიან კონცერტი შესრულდა როგორც მოცარტის ასევე დორჟაკის სონეტები ვიოლინოსა და პიანინოსთვის თურქეთის კულტურის დღეები 22 ივნის 5 საათზე შავო ამირანაშვილის ხელოვნების მუზეუმში მხატვარ აჰმედ იეშილის ნახატების გამოფენით დასრულდება საქართველოში პირველად ვარდა ეს კონცერტი ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის საღამომ კარგად ჩაიარა შევასრულეთ როგორც მოცარტის ასევე დორჟაკის სონეტები ასევე თურქი და ქართველი კომპოზიტორების ნაწარმოებები მიყვარს ქართველი ხალხი და მიხარია რომ თურქეთის კულტურის დღეებში მეც მონაწილეობდი ეს არ არის გამოძიება და უკვე 22-ში ხელოვნების მუზეუმში არის თანამედროვე ხელოვნების გამოფენა ცნობილი თურქი მხატვარი არის ჩამოსული ის გაგზადდება პირველ ივლისამდე ასე რომ საკმაოდ დატვირთული კვირეული გამოვიდა ფიქრობ რომ ინტერესი არის პუბლიკა დაინტერესებულია დაესწრო